მოგონებო. ახლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, 3 მარტის აქციის შედეგი. ნაირა ჭუმბურიძეს 6 შვილი ჰყავს: სოფო, ნინო, ანა, თორნიკე, ვიქტორი და მარინა. უფროსი 11 წლისა, ყველაზე პატარა 4 და ყველანი ბავშვთან სახლში ცხოვრობენ წყვეთში. დღეს ამ სცენაზე ქალბატონი ნაირა და მისი შვილები დაბრუნდებიან საკუთარ სახლში, მათ ექნებათ საკუთარი სახლი. ხოლო განათლების სამინისტრო მათ ყოველთვიურ დახმარებას 360 ლარს დაუნიშნავს. მე მინდა სცენაზე მოვიწვიოთ ჩვენი აქციის გენერალური სპონსორი ელიტ ელექტრონიკსის ხელმძღვანელი ბატონი ანზორ ქოქოლაძე. ბატონო ანზორ, გთხოვთ. და ქალბატონი ნაირა და პატარები. აი ესენი არიან ის პატარები, ვინც დღეს საკუთარ მშობლებთან ერთად წავლენ სახლში. მათ დღემდე საკუთარი საცხოვრებელი ბინა არ ჰქონდა. ბატონებო, ეს თითეული თქვენთაგანის დამსახურება, იმ ადამიანების, ვინც აკრიფა მაქსისა და ჯეოსელის ნომრები და გახდა საქველმოქმედო აქციის მონაწილე. სოფო, ნინო, ანა, თორნიკე, ვიქტორი და მარინა. ბატონო ანზორ, მოდით გითხარით რა. მოგესალმებით საღამოშიდობისა. მე მეხარული ვარ, რომ საშუალება მომეცა ჩემი წვლილი შემეტანა ამ საშვილიშვილო საქმეში, რომელსაც პაატა ბურჭულაძე ხელმძღვანელობს. ბატონი პაატა დიდი მომღერალი კი არა, მარტო ის დიდი მამულიშვილიცაა და მე მიხარია, რომ ასეთი ავტორიტეტული პიროვნება ხელმძღვანელობს ამ წამოწყებას. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება კიდე უფრო მეტად გაერთიანდება ამ პრობლემის მიმართ. მე ვფიქრობ, ის ციფრები, რაც დასახელდა, 5200 ბავშვი, რომელიც დღეს ამ უპატრონო ბავშვთა სახლში იმყოფებიან, მათ შორის მხოლოდ აღმოჩნდა, რომ 256 არის მხოლოდ უდედმამო. დანარჩენ ყველა სხვას მშობლები უბრალოდ არ აქვთ სახსრები. მე ვფიქრობ, უახლოეს წლებში ეს ფონდი შეძლებს ჩვენი საზოგადოების თანადგომით მიაღწიოს იმას, რომ ყველა დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახებს. ეს არის დამოკიდებული, ბატონო ანზორ, იმ ადამიანებზე, რომლებიც ალბათ გადმორიცხავენ თანხებს. სულ რამდენიმე წუთის წინ ბატონმა გოჩა ძასოხომა განაცხადა, რომ იგი 10000 ლარს გადმორიცხავს. სწორედ აი ამ კეთილშობილური საქმისთვის ბატონ გოჩას ძალიან დიდი მადლობა და მინდა მოუწოდო ყველას, შემოგვიერთდი. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. აი ამ ბავშვებს ექნება დღეიდან სახლი. დარეკეთ და დაეხმარეთ აუცილებლად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.